გამარჯობათ, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ მოხსნათ ოპერაციული სისტემის არჩევის ფანჯერა ვინდოუსის ჩართვისას. პირველ რიგში გახსენეთ msconfig. გადადით ბუთზე. და აქ აირჩიეთ ის ოპერაციული სისტემა, რომელსაც იყენებთ, შემდეგ delete, apply და ok. და შემდეგ restart-ს რომ მოგთხოვთ, შეგიძლიათ დაარესტარტოთ და შემდეგ ჩართვაზე უკვე აღარ მოითხოვს ოპერაციული სისტემის არჩევას. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მოულში ხოდრამდე.